ამბავი, რომელზეც ახლა მოგიწყობთ, ძალიან გავს კინოს, ჰოლივუდურ კინოს. 6 ივნისს, როდესაც საფრანგეთში მეორე ფრონტის 75 წლის თავზე იმობდნენ იქ ჩასულ ამერიკელ ვეტერანს, კეითი რობინს გამოუგნებელი სიურპრიზია ლოდა. მას არაერთხელ ეჩვენებინა ჟურნალისტებისთვის ომის დროინდელი შეყვარებულის ფოტო. ჯენეი გენეი ჰქვია და ფრანგიაო, ასე ეუბნებოდა მათ და გულის სიღრმეში მეც არ კარგავდა. თუმცა ჩვენმა კოლეგებმა საფრანგეთში მაინც შეძლეს სწორედ ის ქალბატონი ეპოვათ და ვეტერანი ჯარისკაცისთვის სიურპრიზი გაეკეთებინათ, რომელიც მას წლების განმავლობაში უყვარდა. აი მათი შეხვედრაც და თურმე აი ესე მოხდა ეს ყველაფერი. ეს არის ის ქალბატონი, ეს არის ის ადგილი, სადაც შეხვდნენ ერთმანეთს და აი აქ სწორედ უყვება ჟურნალისტებს ეს ბატონი, რომ როგორ ენატრებოდა, რომ 18 წლის იყო როცა ეს გოგონა როცა გაიცნო და აი მათი შეხვედრაც. 75 წელია გასული მას შემდეგ, რაც მათ ბოლოს ნახეს ერთმანეთი. Toujours penser à lui. 75 წლის წინ იყო ეს ყველაფერი და საინტერესოა ისიც, რომ ორივე ამ ადამიანს უკვე ოჯახები ყავთ, ანუ შვილები ყავთ, შვილიშვილები და ორივე საკმაოდ ასაკშია, თუმცა ორივე ადამიანი არის დაქვრივებული. Да, თქვენს კიდეც რომ შეიძლება კიდე ვნახოთ ერთმანეთი. მიუხედავად ყველაფრისა. Да, საუბრობენ უკვე ერთი ინგლისურად საუბრობს, ერთი ფრანგულად და თარჯიმანების მეშვეობით აგებინებენ ისინი ერთმანეთს და აი ახლა ქუჩვენებს იმ ფოტოს, რომელსაც ყველას ვაჩვენებდი, როცა ამერიკაში დაუბრუნდიო, რომ აი ამით გეძებდიო. Pourquoi il est resté si longtemps? Да, ქალი ამბობს, რომ იმედს არ კარგავდი არასდროსო, რომ შეიძლება ოდესმე სადმეო მეპოვაო და ამბობს ის, რატომ წავიდაო ასე მოულოდნელად, რომ ის გამოიძახეს ამერიკაში და ძალიან სწრაფად დაბრუნდა, ისე რომ წესერად ვერ დაემშვიდობა და აი ჩაეხუტებიან ერთმანეთს. გასამშვიდობებლად. გასაგებია. ამის, მოკლედ, ცოტა ემოციურია ჩემთვის ეს ყველაფერი.